მოგესალმებით, ზიანი თბილისიდან. შესანიშნავია მინდია დღეს. მე ჩემი ავტომობილით ვარ, როგორც ხედავთ, ვაპირებთ მეგობრებთან ერთად დიდგორზე ასეირნებას, ძველი დროის გახსენებას, ლომა იქნება დღეს ჩვენს გვერდით. ლომას გამოჩენა ალბათ ძალიან ბევრს გაგიხარდებათ. დღეს ვიღებ ჩემი ხელით და მინდა ასევე გადავიღო ჩემი მეგობრის Ford Raptor-ი და ცოტა დავტანჯო უგზაობაზე. ნახოთ რამდენად ამართლებს ეს ავტომობილი თავის სახელს, ისიც მე ნაკლებად მჯერა. ხშირად შემოგთავაზებთ ხოლმე ასეთი ტიპის ვიდეოებს, სანამ რამე ისეთი ძალიან საინტერესო არ იქნება გადასაღები. წავედით. ძალიან ლამაზი დისკია. უკანო C 19-იან. ისე ძალიან მაგარი ვიძია. უხდება მწვანე. კაი, წამო დავიძრას მაშინ. ის გზაში დაგვეწევა. აი, ტაძარი. ვაი, ჩავთო სპორტ დისპლეი ჩავთო, რო? Daștanache. M3, Fusioni, M4, Fusioni, M3. Echipa, șoda. ბიჭო, არ ვიცი, შეგონია მე ვიცი.
ჩიკო გადავარდა პატარაზე გზიდან და მაგრა გადავრჩით. სულ ცოტა დაგვაკლა და მოგვიწევდა სადაც ქვევით ძებნა. თეთრი ფერის ხო? კარი და რამე შეში. უკანა ბიჭო, აქეთ ხარ სპუბისობდება ზამ შენ? ხო. საიდ რომელ ხარ? მარცხნივ? შენ ხარ ეს? მე ამ პირიქით ყოფილ ხარ შენ. შენ ესე? მე მარჯვენა მხარეს ხო? მაშინ მექანიკით აქეთ ჯობია? რომელ მხარეს? ანუ მარჯვენა მხარეს. ხარების მხარეს რა ეს? შენ მხარეს რო შედგა წვირი რო შედი შენ მხარეს. არა, პირიქით. ტრაკი რო შემოდის შენ მხარეს. არა, რა სისულე. წამპაის ვინაცხეს მე და შენ შევეჯოთ მიშევედო. დავა. ვიდი. არა, აი კი, სწორი და. აუ, ისე იღე. ბიჭო, ამას სერიოზული ისინი აქ. გავლილი. ვარჯიშები. ბოლომდე აგაში. 1 2 3 აი შემაზიდე რა უშოთ გარბის ბიჭო. გაგდა ხორცი. მოადგილი იყო დაბასა რა. აუ ამის ხან ახლა იქ ხიდები და რაღაცები ხიდი რო არ იყო, არ იყო შემოსასვლელი იქიდან რა. ჩვენ სად ვიგაზავიანა? სად ვიგდე ხან? დღე მეორე გამოვედით გუშინ, მაგრა გაასწორა დიდგორზე კატაობამ, მაგრამ ყველაზე კაი კადრები ვერ გადავიღეთ, აღმოჩნდა რომ თურმე ოპერატორი ფოტოებს გვიღებდა ამ დროს. და ის კადრები რაც ინსტაგრამზე დაიდო, ეგ იყო ყველაზე საუკეთესო კადრები. დღეს მივდივართ რაპტორით ტყეში, ოღონდ არ ვიცი სად. ახლა გავუცვლით ჩემ ძმაკაცს, დავუტოვებ ჩემ მანქანას და წამოვიყვან რაპტორს. ეს დიავა. რამხელა, იუპტოიმ. ეს არის ბიჭო მანქანაში. რამხელა, რა პირდაპირ. უგარა წავედით. წავედით. მოდი ვარ. ინტერიორს და გათვალიერებინებთ. ეს რა არის? არა, რაპტორზე პირველად არ ვზივარ. რაც ხანა მეტანი დიდია. ის ხომ არ არის დალიფტული. დალიფტული არ არის. ქარხნულ დაკიდებაზეა, როგორც ვიცი. რო დაგვაღამდეს, რამე აქ განათლები გვაქვს. ნახე. და ეს წინანათებს, მაგრამ ეხა არ ჩანს. ეს გამოვიყენებთ ამას და გამოჩნდება, არის ნერვიულში. ბიჭო, რამხელა გადამრთველი ის აქ. ბეკეტი. ეს არის კარბონ პეკეჯი, როგორც ასეთი. სხვათა შორის ძალიან ისეთი კაი კომპლექტაცია. ალკანტარებში ესე გაკეთებული. 2020 წლიანია და არის რესტაილინგი. ზუსტად რა სხვაობები არ არის სადრეს შორის, არ ვიცი. მე მგონი სტოპებში, განათლებაში და სხვა რაღაცებში. ტირექსი როგორც ჩვენი დიდი წინაპრები იყოდნენ. აი, ამ მომენტი აქცია. ამ სიჩქარე არ იქნება, რა ეს 100-ით მივიდოდი, კაცი ეგ ფანჯა. 120-ით მივიდოდით და სიჩქარე არ იქნებოდა. მაგრამ ეშინია ესეთი მანქანები. და ეხა უკანა წამყვანია ჩართული რა. და შეიძლება მოწყდეს. მოგო ეს ის კი არ არის ათაშოში. შოპტო ამ ხელა მანქანა მოწყდეს. რა ვიცი.
საჭმელი პერერივი გავაკეთეთ. დროს არ მიჭამია არაფერი. ოპუტო. ეს დავკრავდა გავიყოლოთ. ზე რამდენი ადგილია საქართველოში? რაც არ ვიცით. Да. Тут не был? Нет, никогда не был. Я вот по этой дороге ехал. Ара ეს ასწორებდა ის მონაკვეთი. ოპუტო. რა ქნაჩ. ის მონაკვეთი შეგიძლია გამოიყენო. ესე დიდი გზებისთვის ძალიან მაგარი მანქანაა და ხასიათი აქვს რა. აი პრადო ხო გადავიღეთ და კი, კაია, კაი მანქანაა ყველანაირად. გამძლეობაზე არაფერს აღარ ვიცახი, იმიტომ რომ გამძლეობაზე ბევრი კითხვა დასვის. მაგრამ ის ხასიათი არ აქვს რა, და ამ მანქანას ხასიათი აქვს. ყველა მანქანას რომელსაც ხასიათი აქვს. Traction control off. უკან არაფერი აღარ ჩანს. ახლა მივდივართ. თავიანი გზაა და 80-ით. 100-ით. სპრევიდა. რასული შემოვიდა. Кайф, деревенский запах. ჩინურ მანქანას შოტესტავე რა და ეს საცშო ტალახიან წყალს ჩაასხო და როგორ დაასხო ხო იცი? აი ეგეთი საზრ ესეთი საზრ უნდა წამოიყვანო ეგეთი მანქანები ვითომ რომ ტესტავენ. აუ არა ძმაო აი დარწმუნებული ვარ რადოთი ესე რო იარო ეხა ჩვენ როგორ დაიშლე ბაცმა. მოიჭოლი დაიშლე. რა სიძახი დაიშლე. ბრavo. და ანუ ესეთ გზაზე გრავიანზე და იამიან გზებზე არა თან ესეც ვერ გაგისწორებს ის მანქანა რა. ან ხო ამას ვაფშე სხვა რაღაც რეალურად ამისთვისაა შექმნილი ეს მანქანა. ანუ ძალიან კაცი უგზაობისთვის ეხა ყველამ კარგად ვიცით რომ ის ამ პატროლი არსებობს კრუიზერები და ასე შემდეგ. ოღონდ ძველი კაცი ოფროუდისთვის რა. მაგრამ ნუ ესეთი რაღაცებისთვის ბევრი ესეთი ტიპია რა ეს. ამერიკელებს ევასებათ ეს მოხდება უკან და ისე ის მანქანა. აქ პრადოთი ვერც მოვიდოდით. ანუ
მოვიდოდით პროსტა ესე არა, აქვე, ამოვიდოდი. თუ ამოვიდოდი აქვე. ესე თამამადვერა ბიჭო, არა, იმენა ამ ადგილას ამოვიდოდი? იმენა ამ ადგილას ბრადოთი, ხო? ბიჭო ამოვიდოდი, მაგრამ გავაფუჭებდი რაღაცებს მაგას ვიზახე. თუ გავაფუჭე მას. პრიმზიტაც ამოს გავაფუჭებდი ან კარნის ან რაღაც ეგრეთ ეს ესე ხო. ჩათვალე უკვე მომზადებულია ესეთი რაღაცეებისთვის გარხნიდან რა. налево. ხირა ლამაზია გიჩა. ცოტა იქით კიდე. Миша, руль не так сильно бери. Во. Правее. Руль, правее. Во. Все, попробуй назад теперь. На той же. Стой. ვაუ რა სიტყვიობა? ჯოიქეთ იყო ძალიან ის ეთქობა რა წყლიანი და ისე ჩავარდი რომ ვერ აქ ძალიან გამხوارი იყო რა ეს ამოგწიკამ. აი ესე ჩორჩით მეგობრებო რა ვიცი. ეს რო დალოცული იკარუსიანი რამესავიც კი მანქანა იყოს გამოვიდოდა იმას შენვეთ. რა ვიცი რა. Он просто колесо блокирует и начинается этот звук. რაზე? მეთქი აქ დაურჩებით მე აუ რაპტორი კი არა ზმო ვინმე არ მიწრას რომ ამ მანქანას მაგარი გამოვლობა აქვს ბიჭო მაგრამ ძალიან მურტალი ჭაობში ვიყავით, ნახე სად ვიყავით. ვინმე არ თქვას რომ რაპტორი ჩემზე მაგრა გატესტა შენ შენ საიდან მოვედი აქ დაედო რა მუცელი რომ დადო აუ არ ჩანს კარგად კიდე. აქ მუცელი რომ დადო არ ჩანს ყველამ რო იცოდა თუ ესე ნახევრად გამშა მაში ჩავარდებით 4H-ი გამოიყენეთ არ ვიცი რა ეს რეჟიმი უკან იდეა იყო ესეთი რა სურათები უნდა გადაგვეღო პროსტა გამშრალ ტბაზე და ამკანაც რა ჭიშტა ეს კომენტარს დღეს ვერ გავაკეთებ სანამ ვერ ვიბანავებ პრო ხვალ let's go ხელა ეს ტალახები ჩამოიყრა ყველა მანქანიდან ამას.
არანიჩიო კარგი იყო ჩვენ ჭაობში მეორედ აღარ ჩავალთ თუ ჩავალთ რამესავეც კი მანქანით რა თქმა უნდა ხუმრობით ჩემო ტელე და YouTube მაყურებლებო პოდიში YouTube-ისთვის ინტერნეტი უნდა მეთქვა გიშოც მოვიდა აშო თავად დღეს კი ნავი დაუნდ მიუყანოს თორე ბენზინს ვეღარ ვასხავ აღარ პარკინგზე ვერ ვატევთ რენ ხელაჭ აი ესეთ პარკინგში არის საშილად მოუხერხებელი ვერ გააჩერებ ესად გემრიელ აი მირი ბიჭო სოფროუდი ხო გაქვს წარმოდგენილი რომ აი რაღაც მიდიხარ ტყეში და ნელ-ნელა ხან ისეთი კაცი უგზაობა ხან ლაითი უგზაობა რაღაცებს დაძლევ რაღაცებს ვერ დაძლევ და სადღაც გაიჭედები ხო აზე ხარ და უშინ ჩვენი მთელი ექსპერიენსი იყო ოფროუდის გრავიან გზაზე სტრაფაცი არის და ტბაზე შევედი თუ არა ჰოპ ეგრევე ჩავრჩი არ ვიცოდით ბოლომდე გამშრალი გვეგონა და კიდე კაი რომ ბოლომდე არ შევედით მართლა ხო კიდე კაი იმიტომ რომ ანუ იქეთ კიდე უფრო ღრმად შევიდოდით ცოტა აქეთ მარცხნივ შესულიყავით და იქ ისე ჩავრჩებოდით რომ უეჭველი ვიღაც დაგჭირდებოდა რომ ამ ჩვენი ვერ ამოვიდოდით გამორიცხული თან ახლომახლოს რო არავინ არ იყო ვაფშე არის არავინ ცხოვრობს რა მისტიური ადგილი თან საზღვართან ახლოს ხარ აი მთის წვერზე ეს ცხენები ტიპები იდნენ და ეს ტიპები გვიყურებდნენ ზემოდან აი როგორც აი რაღაც ვესტერნის ფილმებში რო ხო იცი აი უშვება გზვერავს ვიღაც და შენი დაბრედვა რომ უნდა ასე ხარ აი რო ელოდება მომენტს რომ დანებდები ხო ასე ხარ და მოკლედ ეგ იყო თელი ჩვენი გამოცდილება ოფროუდის მაგრამ აი ის არის აი მანქანა კარგად რო გადაიღო და ზოგადად ბოლომდე რომ ნახო ორი დღეც არ არის საკმარის ეხ ერთი დღეა ეს მანქანა ყავს და გუშინ ფაქტობრივად ვერაფერი ვერ მოვასწარით რა საერთოდ დაგვაღამდა იქედან წამოვედით გზაში მოვუნდით 2 საათი თითქმის გზას მე ლარიანებში ერთი 20 ლარისის გამოვიყენე ხურდა ტალახები ვერ მოვაცილებ ბოლომდე და მე მოვედით სამრეცხაოზე და სამრეცხაოზე თქვენი აზრით რამდენი გამოგვართვეს ამ მანქანის გარეცხვაში რამდენი გამოგვართვენ 200 ლარი ჯერ ნუ 300-ით დაიწყეს მოგვისინჯეს იმიტომ რომ ამ მანქანით ვიზადის გგონიათ რომ ძალიან ბევრი ფული გაგდა ის კი არის რომ ჩემი რო არ იყო ეს მანქანა მოკლედ ესე ვაჭრობით короче 200 ლარზე ჩამოვიყვანეთ ეს ტიპები 1-3 საათი რეცხავდნენ და მოკლედ არაფერს თავი არ მქონდა სახლში მივედი 3 საათზე დაღლილი და არ მინდა ძმაო ესეთი არაფერი არც ოფროუდი ხო ისე ოფროუდი აღმოჩნდა რომ ბევრად უფრო ძვირიანი სპორტია ვიდრე დრიფტი იმიტომ რომ რავი დრიფტის დროს გარეცხვაში მაინც არ გაწყვეტენ მე თანხას და თან ქვემოდანაც გავრეცხე და იმდენი ტალახი ჩამოვიდა ჯერ ხო გააავსო იქაურობა ეს ანამის ტალახები გაიტანეს და მოკლედ ეს იყო და დრიფტის დროს რავი საბუროს გამოცვლი და უცებ მირეცხავ და ეგ არის თან რეალურად ეს მანქანა არ არის რა ქართული რელიეფის მანქანა არ არის ეს არის აი დიდ მონაკვეთზე აი რაღაც ამერიკაში გრავიან ცოტა ისე სუბუქურ სწორმასწორო გზაზე იარო სწრაფა და გაგისორდეს რა ამ მანქანის მუღამი ეგ არის ბუქსაობისას თან რულ მოხვეულზე ერთ-ორ მომენტში ნუ არ ვაძალებდი ძალიან დიდგას არ ვაძლევდი მაგრამ ისეთი ხმები გამოსცა მეგონა რომ დავრჩებოდი იქ ანუ ყველაფერი გატყდა მეგონა რა ისეთი ხმა მე გაგნო კი მითხრა თუ შეიძლება და იქ მაგრამ არ ვიცოდი არ მაქვს ამის გამოცდილება რა ამიტომ იცოდეთ მის ჩარჩებით ეგეთ ტალახში ხო გამოიყენეთ 4H რა ეს რეჟიმი იმიტომ რომ 4L-ით აშკარად ვერ უმკლავდებოდა და მე 4H-ით უფრო დაძლია რა ის ტალახი თან საბურავებიც არა აქვს კარგი
ვერ იტყვი რომ კარგი საბურავი აქვს ამ ტალახის საბურავი არ აყენია ხა მანქანას. უკვე ძვირიანი სპორტია რა ერთი სიტყვით. თან ამ მანქანას იმდეს დაახარჯავ, აი არ ვიცი. $100,000 ისე დაახარჯავ, რომ ჩვეულებრივად შეიძლება ვერაფერი ვერ შეატყო. თან მეორე ტიპი შეიძლება ამოგიდგეს და იმას 200 კონდეს დახარჯული რა. ძალიან მარტივად შეიძლება ეს მანქანა დაისვა უაზროდ ახლა რა. კაი ტიპია რა მომწონს. ესე 60-ოდ 1-2 დღით ჩვენიერია, მაგრამ არ ვიცი, მე არ ვიყოლიებდი რა. აი ქალაქში 60-ოდ როგორი? ბიჭო, ქალაქში 60-ოდ სხვადასხვა ესეთია რა, ემოცია აქვს, სიამოვნებს, გაგვირდებიან, ყურადღებას იპყრობს, მაგრამ არის რა მანევრი არის ძალიან ძიმეა. სხვადასხვა მუხრუჭი ჩემი აზრით ყოფნის. არა ის რომ ვერ ჩერდება და რაღაც. და რამდენად გვასაკვირი არ უნდა იყოს. ბევრად უფრო კაი მანევრი აქვს, ვიდრე მაგალითად პრადოს. პრადოს არ ვადარებ, მაგრამ პრადოზე რომ სიტყვაზე 60-ით მიდიხართ და მოსახვევში ოდნავ ტორმუს დააჭერთ და უკან რა ვიცი, რაღაცები ხდება და ტრიალდება და ყირავდება, ესე არ არის რა. ანუ უჭირავს თავი მაინც შედარებით. ჩემი აზრით Ford-ის Raptor, ანუ Ranger-ის Raptor-ი, რომელიც ეხა გამოვიდა, იქნება კაი მანქანა და ამას აჯობებს, იმიტომ რომ უფრო მსუბუქია. ძრავი მე მგონი იგივე აქვს. ძრავი არ ვიცი რა აქვს, მაგრამ მსუბუქია და დაკიდება აქვს გაძლიერებული და ბევრად ისეთი კაი ტიპი იქნება რა. ამ მანქანის თავისი მტერი არის წონა რა. ძალიან ძიმეა. ანუ რაღაცას ეს რო გადახტე და დაახტე, შეიძლება წინ რაღაცა გაგიტყდეს, ან მოგძრეს, ან არ ვიცი. რეალურად არ არის რა ისეთი გამძლე მანქანა, როგორიც ჩანს ერთი შეხედვით. და ძრავით საკმაოდ ისეთი აქვს. 3 და 5-ია. ეკობუსტი. ეძრავები სხვა სედანებში დგას, მუსტანგშიც ეძრავიდებს და არ ყოფნის ჩემი აზრით ამ მანქანაში 8 ცილინდრიანი უნდა იყოს და სხვადასხვა ახალ ანუ 2025-ში უკვე 8 ცილინდრიანი ძრავით აწარმოებენ Raptors. აი T-Rex-იც Dodge T-Rex-იც ძალიან საინტერესო იქნება სხვადასხვა. T-Rex მე მგონი ამაზე უფრო დიდია კიდე და უფრო მძიმე. მოკლედ ეს იყო ეხლა მივყვანთ მანქანას გაგნო მადლობა ჩემო ძმაო. მადლობა ჩვენ სპონსორს Carex Imports. ეს იყო ჩვენი რა ვიცი 2 დღე, არა 3 დღე. ესე ვცხოვრობთ, ესე ვატარებთ დროს. ზოგჯერ არ გვეძლევა საშუალება ისეთ საინტერესო მანქანები განახოთ, მაგრამ როცა მოგვეცემა აუცილებლად განახებთ, გადავიღებთ. მე მგონი საინტერესო იქნება. მადლობა და დააკომენტარეთ შემდეგ ვიდეოში რომელ ავტომობილს ხილავდით და რას ფიქრობთ Ford Raptor-ზე. Raptor-ი დავტოვეთ და გამახსენდა რომ ამაზე მქონდა გასაკეთებელი მარტივი ოპერაცია ჩემ მანქანაზე. ყველა ახალ მოდელებს მე მგონი უკვე E90-დან დაჟე E39-შიც უკვე ცეპლენის ბაჩოქში უდგას პატარა კლაპანი, რომელიც პატარა დილეის ქმნის გადართვის დროს და ამ პატარა კლაპანს მარტივად იღებენ, ან მარტივად შეგიძლია ამოიღოთ და მე გადართვას უფრო სწრაფად შეძლებთ რა. ბევრ დაჟე ამერიკაშიც მაქვს ვიდეოები ნანახი, სადაც იღებენ ამ კლაპანს ბოლო თაობაზეც კი G80-ებზე. უკეთეს ეფექტს გვაძლევს, როგორც ამბობენ. მე ხა ამოვიღებთ და განახებთ რა კლაპანზე მაქვს საუბარი. ამაში დგას ეგ ამ ნაწილში შიგნით დგას ეგ პატარა კლაპანი რა, რომ ამოვიღებთ, ამასაც განახებთ. მაგის გამო გარდა იმისა, რომ ბოლომდე სწრაფად ვერ თავთ კოლოფს, მაგ მომენტში, როცა ეგ გიჭერთ და იმას პაუზას გიქმნით, შეიძლება არასწორად გადართოთ და ცეპლენიანს გააფუჭოთ რა მაგის გამო.
ხალხი ახლა დილგან. ისუსაც წავიდა თვითონ რა არის ამოვარდ. აგერ ხო? აი ეს არის ეგ ჩვენი კლაპანი. ამ რეზინს უყენებ თუ აღარ ჭირდება? აჰა. ანუ ეგ რეზინი იმიტომ აქვს რომ ეს დაპრესოს, ხო ალბათ? კი ბატონო. ეგ იყო და ეგ. აბა ეხლა რო გავივლი თუ შემომჩნევ ცხოვრებას. გავიაროთ და ვნახოთ. რა შეიცვალა. პედალი ცოტა შემსუბუქდა, სიმართლე გითხრათ სუბუქი. პედალი არ მოუწევს ეს დაყოვნების სარქველი. რისთვის ჭირდება? იმისთვის რომ ახალ მანქანებზე მექანიკური გადაცემათა კოლოფიან ავტომობილებზე, იმისთვის რომ უფრო გლუვი იყოს გადართვა და გამოუცდელმა მძღოლმაც ისე ატაროს რა ბიძგების გარეშე ესე რა მექანიკები და ჩემს მაგალითად M5-ზე 34-ზე არ იყენა ეს CD-ვი, ანუ ეს წამოვიდა როგორც ვიცი E39-დან უკვე და E34-ის M5 ვისაც ყავთ ნატარები და მიციცით, საკმაოდ ხისტი სატარებელია და რთულია ზოგადად ატარო ეგ მანქანა თუ მიჩვეული არ ხარ აი ბიძგების გარეშე რა. დრო გჭირდება იმისთვის რომ ეს გლუვად ატარო მექანიკური გადაცემა და კოლოფი და აქ გავაუქმეთ ჯერჯერობით მაგას ვერ ვგზნობ, მაგრამ გავივლით საცოვი და ცოტა სწრაფად გადავრთო. ბიჭო ნელი სიარულით ვაფშე მე მგონი არა აქვს ხოვობა. აი ხა სწრაფად გადავრთო და აი ძალიან ოდნავ შეიძლება ვაფშე ვერ ვხვდები, მე მგონი პირიქით უფრო ისე დარბილდა კიდე. საერთოდ სხვა რაღაცაა, ეგრევე მიიღო, აუ საღო. ნახე? აი ამას არ აკეთე, აი ბავშვები არიან. კაი, მოკლედ, მომდევნო ვიდეომდე რა.